გამარჯობა, დღეს 12 ივნისია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1981 წლის 12 ივნისს დაიბადა ბრაზილიელი მსახიობი და სუპერმოდელი ადრიანა ლიმა. ფართო საზოგადოებისთვის ის ცნობილი გახდა ვიქტორიას სიქრეტის შოუებიდან. 1992 წლის 12 ივნისს დაიბადა ბრაზილიელი ფეხბურთელი ფილიპე კოუტინიო. ის თამაშობდა ისეთ ცნობილ კლუბებში, როგორებიც არის ინტერი, ლივერპული, ბარსელონა და ბაიერნი. 1985 წლის 12 ივნისს დაიბადა ამერიკელი მსახიობი, მწერალი, მოდელი და ტელეწამყვანი ქენდრა ვილკინსონი. 1979 წლის 12 ივნისს დაიბადა არგენტინელი ყოფილი ფეხბურთელი დიეგო მილიტო. მან კარიერის საუკეთესო წლები გაატარა მილანის ინტერში, სადაც მოახერხა ჩემპიონთა ლიგისა და იტალიის ჩემპიონატის მოგება. 1985 წლის 12 ივნისს დაიბადა ამერიკელი ტექნოლოგიების მკვლევარი და პროგრამული უზრუნველყოფის ინჟინერი ბლეიკ როსი. ის არის ცნობილი ინტერნეტ ბრაუზერის Firefox-ის შემქმნელი. 1985 წლის 12 ივნისს დაიბადა ამერიკელი მსახიობი, სცენარისტი, პროდიუსერი და რეჟისორი დევიდ ფრანკო. 1974 წლის 12 ივნისს დაიბადა ბრაზილიელი ყოფილი ფეხბურთელი ფლავიო კონსეისაო. მან ოთხი წელი გაატარა მადრიდის რეალში, სადაც მოიგო არაერთი ტიტული, მათ შორის ჩემპიონთა ლიგა და ესპანეთის ჩემპიონატი. 1941 წლის 12 ივნისს დაიბადა ამერიკელი ჯაზ პიანისტი, ვირტუოზი კლავიშისტი და კომპოზიტორი ჩიკ კორეა. მას მიღებული აქვს მრავალი პრესტიჟული ჯილდო, მათ შორის 28 გრემი. ის 72 ჯერ იყო ნომინირებული გრემის ჯილდოზე. 60-იან წლებში ის იყო მაილს დეივისის ბენდის წევრი. 1975 წლის 12 ივნისს დაიბადა ფრანგი მსახიობი სტეფანიე ჟოსტაკი. 1924 წლის 12 ივნისს დაიბადა ამერიკელი პოლიტიკოსი ჯორჯ ჰერბერტ ვოკერ ბუში. ის იყო ამერიკის 41 პრეზიდენტი. ჯორჯ ბუში ასევე იყო ამერიკის ვიცე-პრეზიდენტი რონალდ რეიგანის ადმინისტრაციაში. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.